ნი შემდეგი სტუმარი გახლავთ კერამიკოსი ნატო ერისთავი. თიხის საიდუმლოს ის ცნობილმა ხელოვანმა ალბე კაკაბაძემ აზიარა. აკადემიის დამთავრებიდან დღემდე უამრავ გამოფენაში მიიღო მონაწილეობა მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში პერსონალური გამოფენები გამართა. ნატო ერისთავის შემოქმედება სხვადასხვა თემებადაა დაყოფილი. ბერძნული მითები, ერთაღანიშნულობა, საშობაო ბდილოები. Ბოლო პერსონალური გამოფენა ბრიკ ფექტორი კი აგურებს მიუძღვნა, როგორც თავად ამბობს, სურს რომ აგური დეკორატიული ნივთი გახადოს. ნატო ერისთავი თავისი კერამიკული სამყაროს შესახებ გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია. მოგესალმებით ნატო, დიდი მადლობა მოგზანებისათვის, გამარჯობათ. როგორ ხართ? გამარჯობათ. მადლობა. ესე იგი, თქვენი ნამუშევრებით რაღაცა ფერადი ხართ. კი. დავბრძანდით, თქვენ შევეცადეთ, რომ თქვენი სხვადასხვა კოლექციის მინი გამოფენა მოგვეწყო აქ, იმიტომ რომ არის როგორც ახალი, რაც გაქვთ აგურის თემა და მე ამას ავხსნე თუ რატომ აგური და რატომ გადაწყვიტეთ, ასევე საშობაო თემატიკა, ბერძნული მითოლოგია, რა ვიცი, ყველაფერი ერთად არის. თუმცა, სანამ თქვენ ძალიან ლამაზი და საინტერესო ნამუშევრების შესახებ ვისაუბრებდეთ, მინდა თავიდან დავიწყოთ. არასდროს არ ფიქრობდით, რომ გამხდარიყავით კერამიკოსი, კარგად ხატავდით ყოველთვის, მაგრამ შემთხვევით აღმოჩნდით ნათლია თქვენის დახმარებით ბატონ ალდე კაკაბაძესთან. შეხება პირველი სერიოზულ მხატვართან, ხო, კონსულტაციაზე. იყო ალდე კაკაბაძის და რეზოიაშვილის ოჯახი. Ну, ეს ოჯახი იმდენად სხვა ენერგეტიკის მატარებელია, რომ იქ ხდება, აი როგორ ჩინ მოუსულელი, ხო, აი იქ რომ შედიხარ, სო, იქიდან გამოდიხარ, ან კერამიკოსი, ან არ გამოდიხარ. იმდენად კარგი აურაა და თქვენ გამოხდით და გამოხდით კერამიკოსი, ხო? იმიტომ რომ აი ისე ყვებოდნენ ამ ყველაფერზე რაც ხდება. აი გახსოვთ ეს ხო რაღაც წლების წინ? აი ძალიან კარგად მახსოვს, იმიტომ რომ აი ყოველთვის აი ეს რაღაცა მისტიური გამოწვევი და რაღაცა რო აი ნამუშევარი და თიხა და ეს ხელით რო შენამაში აქსოვებ გულს და სულს და ყველაფერს. ეს მოკეთ იმდენად აი ესე გავდურაკდი, რომ იმის მერე დღემდე ესე ვარ შეშლილი და შერყეული ამ ჩემ საქმეზე და ძალიან მიყვარს. არა მარტო თქვენ, თქვენი შვილიც გატაცებულია უკვე, თქვენი კი დაართული წარმოსადგენია, თქვენ 19 წლის და 18 წლის შვილი ყავთ, მაგრამ ნუ უნდა ვთქვა, აკადემიაში სწავლობს. კი, აკადემიაში სწავლობს და ისიც ოღონდ ჯერ ჩამოყალიბების პროცესია, ხო? ხო, აი მე არ მინდა რომ ეს რაღაცა ჩემი საქმე, ეს იმდენად რთული საქმეა და იმდენად საინტერესოა, მაგრამ ანუ ეს ძალიან უნდა გინდოდეს იმდენ სირთულესთან არ დაკავშირებული და ძალიან ბევრ შრომას და ნერვებს მოითხოვს, იმიტომ რომ შეიძლება. შენი ნერვები გაქვთ, ხომ მე რასაც უყურებ. იცით რა, უკვე აი აბსოლუტურად უცებრო ჩავაწყო მთელ ღუმელში ცავსე რო იყოს ნამუშევრები და უცებ გადაწყდეს, რომ აი ეს გამოწმა უნდა ფიასკოთი დამთავრდეს. მე ვარ ამაზე შეგუებული, იმიტომ რომ შეიძლება ერთჩვენი დღეს გახსნა ღუმელი და ამოვიდეს იქიდან აბსოლუტურად დალეწილი ყველაფერი. ამაზე აი რაღაც აი ეს მომენტი, რაღაც საკრალური მომენტი რო არსებობს, ძალიან დიდი აზარტია. აი იმ მომენტს სანამ ნამუშევარს ხატვარი აკეთებს და იქამდე სანამ რეზულტატს მიიღებს, იმიტომ რომ შუალედში არის აი ეს რაღაცა განშორება მხატვარსა და ნამუშევარს შორის და აი ვთქვათ მინდობილი ხარ ცეცხს, რა სიზავს ეს ცეცხლი, არ იცი არასდროს რა როგორ ხასიათზე იქნება და რა განწყობა. თუმცა ესეც ესე იგი ფილოსოფიურ მიდგომამდე და ეს რაღაცა სიმშვიდის შენარჩუნებამდე ძალიან დიდი გზა არის ამეთანხმებით. ანუ როდესაც პირველად გააღეთ ღუმელი და იქ თელ თქვენი შემოქმედება სული გული ჩადებული ნამუშევარი დაკვდა დამტრეული. ეს იყო სიკვდილი. ეს იყო ტრაგედია უგმირო. აი ესე, ადრე იყო ეგეთი ტრადიცია, რომ ყველა გამოწვის დროს, ახლა რაღაცა დიდ ღუმელში რო აწყობდნენ ღუმელს, მაგალითად აი მთელი სოფელი ან მთელი ტომი რო ერთად წვავდნენ რაღაცა ნამუშევრებს, ყველა აკეთებდა ესეთ პატარა ღმერთუკებს, ესეთ სპეციალ აი როგორც კერპებს ეძახით, აი ესეთ კერპებს და აყოლებდნენ, რომ აი ეს კერპმა დაიცვას ეს ნამუშევრები და ცეცხლი არ განრისხდეს ისე, რომ არ გადაწვას ის ყველაფერი და აი რაღაცა ეს თამაშია პრინციპში ეს ყველაფერი და იმდენად სახალისო, საინტერესო, იმდენად ნამდვილად მჯერა ამ ყველაფრის და სრულიად ამ ზღაპრის გმირი ვარ, რომ
ძალიან მომწონს და არ ვიტომაც აი ცლებთან ერთად პირიქით აი უფრო და უფრო უნდა პირიქით რა თქმა უნდა იმიტომ რომ ერთადერთი აი როდესაც ვარ სახელოსნოში აბსოლუტურად ვივიწყებ ყველას და ყველაფერს და რა ხდება საერთოდ იმ სახელოსნოში არ გაინტერესებთ ხო ეს არის გადასარევი რელაქს თერაპია აი ტვინის დასდა მომამშვიდებელი და რაღაცა აბსოლუტურად რომ გადაერთო ყველაფერი დღევანდელი პრობლემები კერამიკა უფრო მეტად მამაკაცები არიან ამ კარიერაში წარმატებული ცნობილები. მე მგონი თქვენა ამსხვრებთ ან მიცს მოგონილს. იცით რა, ვერ ვიტყვი, ხო, ვერ ვიტყვი ახლა რომ მამაკაცები. კი, რა თქმა უნდა, ამას ჭირდება, ძალა ჭირდება და ენერგია ჭირდება და ახლა თრევა ამ ყველაფრის და ახლა გამოპრანჭული ჯდომა მარტო არ არის, ხო? ძალიან ბევრი ხალხი სამკაულებს თუ გადაუხედავთ და ამას ნამდვილად რთული წარმოსადგენია რომ ხა თქვენ თიხაში ქონდათ 5-10 ფუტის წინხელები. კი ბატონო. ხო და ანუ რა გამამშვიდეთ რომ იხსნით. კი რა თქმა უნდა მიხსნი ამას. კეთების პროცესში. კეთების პროცესში, იმიტომ რომ მე თიხისგან გაწმენდა მეზარება. თორე ისე შეგიძლიათ თამამად ამითიც. თქვენ თვითონ როგორ შეიყვარეთ? აი ეს ხო, აი რაღაცა გომარეობა მომენტი, რაღაც იყო ეს გადამწყვეტი, როდესაც მიხვდით, რომ ეს თქვენი საქმეა, ეს თიხა გიყვართ. არა, რა თქმა უნდა, იმიტომ ძალიან დიდი სიამოვნება რაღაცას რო იწყებ, მე აი ამ რო გრძნობ, რომ მოყვება, რომ იმორჩილებ და მე რო რაღაცნაირად აი ამ ფორმას აღწევ იმას, რაც შენ მოგწონს, ხო? რაღაცა ძალიან დიდი ენერგეტიკის მატარებელია. გადადის ძალიან ბევრი რამე შინაგანად და ამიტომ მე ეს ნამუშევარი არის რაღაცა გეგონება შენი ნაწილი და ძალიან აი რაღაცა სიყვარულით ვინც არაკეთებს შეუძლებელია რომ კონდეს რაღაც ნამუშევარი. არა, ყველა ნამუშევარი ესეთი, აი თვითეული ნამუშევარი, ძვირფასი, მნიშვნელოვანი, აი ეს რაღაცა ყველა დეტალი სკულპტურულად უნდა ჩაეძიოთ, რომ ეხა ამას ის არ დაემართოს, ეს არ მოყვეს, რაღაცა კარგად გამოიყურება, გამომივიდა. კი, რა თქმა უნდა, ეს არის ამბა. მე ამათ საერთოდ ველაპარაკები კეთების დროსაც და თუ ფერი დაჯდა ლამაზად, იმიტომ ეს ხო არ არის ზეთის აღებავი რომ აიღე წითელი და დაადე. ეს არის რაღაცა ქიმიური პროცესი მიდის და ანუ ცეცხლი სხვადასხვა მიზერულ განსხვავება ტემპერატურებში იძლევა სხვა სხვადასხვა ეფექტებს და შესაბამისად ანუ ესეც არის რომ აი ზუსტად არ იცი რა ეფექტს მიიღებ. ფერს ვგულისხმობ. ამიტომ არასოდეს აი არახარ დარწმუნებული 100% არანაირი პროფესიონალი სნათქვამს არ დავიჯერებ, რომ აი ზუსტად იცის, რომ აი ხა აი რო ჩადებს, ამოიღებს ზუსტად ამ ფერს, იმიტომ რომ შიგნით რა მოხდება, არანაირი იცის, რა შეიძლება რაღაც ცეცხლის დატრიალებაზე და ჰაერის დატრიალებაზე არის დამოკიდებული ესა თუ შეიძლება ერთი და იგივე ღუმელში, ერთი და იგივე ტემპერატურაზე, ერთი და იგივე ტიპის ნამუშევარი, ერთი გამოვიდეს შედევრი, მეორე გამოვიდეს ნაგავი და ამიტომ აი შეგუებული ხართ ამ ფაქტს ისე უყურებ. რა თქმა უნდა, ხა ხალხო ბრაზდები მათზე და ნერვები მეშლება და მე რა ვცდილობ რომ რაღაცნაირად თავიდან გამოვწვა და კიდე ერთხელ. მაგრამ ძირითადად იდილია გაქვთ, ხო? თქვენ და თქვენ ნამუშევრებს. ხო, იცით რა, მე ჩემ ჭიას ვახარებ და ხა თუ კიდე ვინმეს ამით ისიამო ნებას. გრი ეს არის ძალიან დიდი. Ну, ფაქტია რომ გრით, მოდით ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გამოფენა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, უამრავი ნამუშევარი, გაყიდული კერძო კოლექციებში, საზღვარგარეთ, საქართველოსში. ხო, ხა შეგვიძლია რომ ვთქვათ, რომ იცით რა არის გულსატკენი, რომ ანუ რა თქმა უნდა, ეს დარგი არის იმდენად ახალი. და იმდენად არ არის მორგებული საქართველოზე, ვინაიდან ახლა საქართველოს საერთოდ თიხაზე დგას მთელი ქვეყანა. და ამიტომ როგორც არტი თიხა ცოტა რთულად აღიქმება. მაინც თიხა არის დოქი, ფიალა და თქვათ აი რაღაცა ტრადიციული ჭურჭელი. და ისეთი ნამუშევრები, რომლებიც თქვენ აქ გაქვთ, მაგალითად სარკე. ხო, და დასრულია. სარკე იცით, ახლა ტრანსპორტირება მაინც თავისა შვება, რომელიც ესე იგი გარდა რაღაცა ორიგინალური ფორმისა, შემდეგ არის ხელით მოხატული. კი, ეს რაღაცა ეხა ამ ბერძნულ მითოლოგიას ხედავ უკან, ხო? ეს საშობაოდ მინდოდა, რომ გამეკეთებინა ფუნქციონალური. ძირითადად მე არ ვფიქრობ ხოლმე, რომ იყოს ფუნქციონალური ან არაფუნქციონალური ნამუშევარი, მაგრამ
ძირითადად რატომღაც უფრო რაღაც ობიექტების კეთება მომწონს. ხო, მაინც პრაქტიკული, ხო ხედავ, ხა სარკეა, ჩაიხედა და დაინახავ შეიძლება. ამაზეა ნიფტის, როდესაც დადებ მას სახში. არ დაიჯერეთ, მაგრამ აგურია. ანუ საფუძველი ამ ყველაფრის არის აგური. კი. რატომ აგური? ეგ ხა თქვენ უნდა აგვიხსნათ და მოგვიყვეთ. აი ეს იყო რაღაცა ერთი აი ბოლო პერიოდის ჩემი გატაცება. ესეთი კლიშე არსებობს, ესეთი გამონათქვამი, რომელმაც მომხიბლა, რომ აგურსაც კი სურვილი აქვს გახდეს რაღაც. რაღაც, ანუ აი ჩვეულებრივი აგური. აი მაგალითად ეს არის ჩვეულებრივი აგური, ხო? ჩვეულებრივი აგური. აი ამწუთას თქვენ უკვე გიჭიროთ არაჩვეულებრივი აგური, არამედ არტ ობიექტი, რომელიც კედელში კი არ უნდა ჩააყოლოს ვიღაცამ და დადოს თაროზე. ხო, აი რაღაცა შესანიშნავია, ნამდვილად ესეთი არის ჩვეულებრივი აგური. ნამდვილად. ხო, ხო და აი ეს აგურის ფორმებისგან დეკორატიული ობიექტების გაკეთება, ეს რაღაცნაირი ისეთი თემა იყო, რომელმაც აი ამ წელს დამაინტერესა და მაინტერესებდა თუ იქნებოდა თვით მიზანი რომ ერთი მარტივი ყველაზე მარტივი ფორმით მიმეღო სხვადასხვა საინტერესო დეკორატიული ობიექტები, ну ეს იყო მიზანი და აი ეს სწორედ ეს არის ხო? აგურია. კიდე ეს არის აგურის ქარხნის მუშაზის კიდე მანდ, რომელმაც იმუშავა ამ ყველაფერზე და დამეხმარა. მოკეთ, აი რაღაცა ესეთ ამბებს ვიგონებ. მე ამ ამბებიდან გამომდინარე კეთდება ნამუშევრები, ეს ნამუშევრებიც უკვე საინტერესოა. განერთობი თანგიხარია. გადასარევი, კი ბატონო. ხო, უნდა თქვას ეს ეგი. კი ბატონო. საქმე და პროფესია მაქვსო. ხო, არა, მიყვარს და აი ძალიან ბედნიერი ვარ ნამდვილად, რომ აი ეს აი ამ ამბავში ვარ მოყოლილი და ხო, აი სახის გამომეტყველებათ ისეთი გაქვთ, ეს ყველაფერი ხო აი დაღლილი და ატანჯული, კარ გამოიწვა, დაიმსხვა. არა, ამაზე კარგი დაღლა არ არის, არა. ოღონდ მარტო ეს მქონდეს საკეთებელი სხვა არაფერი და საერთოდ არაფერზე. ისე ეს კარგი მიზეზი გაქვთ ხოლმე, ხო, საოჯახო საქმეებიდან. ასე თუ ისე თავის დაღწევის. რა თქმა უნდა. აბა გამოსაწვევი მაგ და ხა რა დროს დაგვიდა, რა დროს დაგვიდა. გამოწვევი კი. ხო, არა, ეს ძალიან და სადილი დამეწებას მაგიურაცის დამეწებას იძახი. ძალიან გმირულად უძლებს ჩემი ოჯახი და ჩემი მეუღლე. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისათვის, უღრმესი მადლობა. წარმატებებს გისურვებ და ისწრა ბევრი რამე კი არა მაგ თქვენთვის ასურველი, იმიტომ რომ ზუსტად იცით რომ გაქვთ საქმე რომელიც ქსიამოვნებთ, გახარებთ. და უბრალოდ ეს ყველაფერი ესე გააგრძელეთ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებ. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავბრუნდები.